პარლამენტის წევრის ჩვენი ორწლიანი ურთიერთობის განმავლობაში ფრაქციაში მეფიქრობთ ჩვენ საკმაოდ ასე ვთქვათ ნაყოფიერად ვითანამშრომლით, მაგრამ მიზეზი არის ძირითადად ის, რომ სწორედ ამ ორწლიანი დაკვირვების პერიოდში და საქმიანობის პერიოდში ჩემთვის უფრო ასე ვთქვათ ახლობელი ღირებულებით ნაწილში, ლიბერალური ღირებულების ნაწილში, აღმოსავლეთ რესპუბლიკურ ფრაქცია და ჩემი ინდივიდუალური გადაწყვეტილება არის სწორედ ის, რომ ვიყო რესპუბლიკურ ფრაქციაში. თამარ კორძაია იყო უმრავლესობა, ჩება უმრავლესობაში. თამარ კორძაია საკუთარ პოლიტიკურ მომავალს უკავშირებს რესპუბლიკურ პარტიას, მან დაწერა განცხადება ფრაქციაში შემოსვლის სურვილი, ფრაქცია შეიკრიბება და მიიღებს გადაწყვეტილებას.